Шули убила режиссерского гитодаца с шефом на ход сюжета. Человек театрал Дарбаши, сайт с медиуда, сцена за репетиция. Это было все таки диди интерес тук уребдея в репетиция, с рым шемам чиния амкацна, да дамидзаха нахогазда моди тарко. Ამ შემთხვევამ გოგი თოდაძის ცხოვრება მთლიანად სცენას დაუკავშირა. ჯერ კოტე მარჯანიშვილის სახელობის თეატრის მსახიობი გახდა, საბოლოოდ კი არჩევანი რეჟისურაზე გააკეთა. ჩემი ხელოვნების გარეშე ვერ წარმოვიდგინე, ამ საქმიანობის გარეშე ვერ წარმოვიდგინე. სულებით აღნიშნავს იმას, რომ რაღაცა ძალიან მიცვალებით და ყველაზე კარგი ვარ და რაღაცა მე ამას ასე არ ვფიქრობ, მაგრამ უბრალოდ შრომის და Титом шефом и снова мы говорили, чем стоит сайм дэс. Анна Франкис Тхиури, Кавигула, Исе Бодевилеби, Макуре Блиствис, Нацноби, да Сапарели, Эзоши, Авицахрия. Коги Тодадзе, Отхмоцта, Атамде, Спектакли, Стандуеди, Режиссория. Айдга, Эзоши, Авицахрия. Мөрі дрейден, ағыз әрәтқанды, сұз қыл адамен өт ғалы өзевді зәлен популярын спектакли құл, оңдыр қалқы дәдейді. Мә зәлен бәдіне әрекасы бар, мүдір құт, күткіз қыл спектакли зәм қалды зәлен мөрі мағуры бәл. Тұм сәй сәрін шын сұру, құрады көсәді қолыз қарғы тапасы бәл, мүм спектакл сұрамыз әц мағуры бәл. Қастасыр мәз мөрі мағуры бәл, გოგითოდაძე სკოლას სტუდია ბერიკების სამხატრო ხელმძღვანელია. ბევრმა ცნობილმა მსახიობმა პირველი ნაბიჯი დიდ წარმატებამდე სწორედ ამ სტუდიაში გადადგა. პირველ რიგში მე დავფიქრდეთ, რასაც ვაკეთებთ. ჩვენ კარგად დავფიქრდეთ, შემდეგ გავაკეთებთ. Ამდენად თუ ხმას ამოიღებ თქვა, შეიძლება გავაკეთოს რეპეტიციიდან. ეს არის თეატრის დაუწერელი კანონია, რა თქმა უნდა, რომ მსახიობი უნდა ემორჩილებოდეს ამდენად რეჟისორს. და მუშაობა, რა თქმა უნდა, მეგობრულიც არის. მეგობრები, ხშირად ხუმრობთ ხოლმე რეპეტიციებზე. Ну, раз ცილე დოზით. აი, ამ პერიოდში ძახიან უშუქობის და უგაზობის პერიოდს, ძალიან დიდი გაჭირების პერიოდი იყო მაშინ და მე ვიტყვი, ჩემი თაობის ბერიკელებისთვის ბატონმა გოგიმ რაც გააკეთა, ამას ქვია ბავშვობის წლების გალამაზება და გაფერადება. Ну, თუ კი რამე კარგი მახსენდება, თან ისეთ ასაკში მივედი მე ბერიკელში, რომ თან ძალიან სპონტანურად მოხდა ეს. ისეთ ასაკში, რომ ბავშვობა აი აქედან იწყება, როდესაც უბრალოდ მახსოვრობა უკვე ძალიან ისეთი ჩამოყალიბებული. უამრავი გასტროლები ჰქონდა, არაჩვეულებრივი სპექტაკლები გამოუშვით და ვიყავით ძალიან ბედნიერი ბავშვები. Практикулат ეს არის ჩემი ცხოვრება, ყოველთვის იყო ჩემი ცხოვრება, მე ვერ ვიტყვი რომ ოჯახი არ მეყვარს, მე ვერ ვიტყვი რომ მეგობრები არ მეყვარს, მაგრამ არ შემიძლია ესე აწონება რა, როგორ და რანაირად. საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებულ პროფესორ, ღირსების ორდენის კავალერ გოგი თოდაძეს 70 წელი შეუსრულდა. ინვესტიციაში ახლა რეკლამის დროა სულ რამდენი